سواراودو دغيس غختبا تصنوبيلي روديس غايمرتبا كينچيسكرا ساكونستيتوسيو ცვლილებებ ზე ერთ საათში კანონ პროექტს პირველი მოსმენით იურიდიულ საკითხთა კომიტეტი განიხილავს დღეს ბოლოს კი ბიუროს ხდომა არის დანიშნული რომელზეც კენჭისყრის კონკრეტულ თარიღს დაასახელებენ საკონსტიტუციო ცვლილება პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვას გულისხმობს რომლის მიხედვითაც პრეზიდენტს აღარ ექნება უფლება თავრობა ერთპიროვნულად დაითხოვოს მილიან გორგოძე ჩაგორთება პირდაპირ ეთერში საკანონმდებლო ორგანოდან მილიან როგორია დღევანდელი დღის წესრიგი პარლამენტში ديخ პარლამენტი კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებების პროექტის განხილვას იწყებს სწორედ დღეიდან მე შეგახსენებთ რომ ამ საკანონმდებლო პაკეტის ინიცირება ბიუროს ხდომაზე 78 დეპუტატის ხელმოწერით გასული წლის დეკემბერში შედგა და ცვლილებების მთავარი არსი პრეზიდენტისთვის იმ კონსტიტუციური ნორმის შეზღუდვაში მდგომარეობს რომელიც მას პარლამენტის ნების წინააღმდეგ მთავრობის დათხოვნისა და ახლის დაკომპლექტების შესაძლებლობას აძლევს შეგახსენებთ მოქმედი კანონით კანონპროექტის მოქმედი ნორმით პრეზიდენტ შეუძლია მთავრობის წევრები დაითხოვოს და პარლამენტის დასამტკიცებლად ახალი მთავრობის შემადგენლობა წარუდგინოს თუკი პარლამენტი ზედიზედ სამჯერ არ დაუჭერს მხარს პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილ მთავრობის შემადგენლობას მაშინ პრეზიდენტს თავად შეუძლია აირჩიოს პრემიერ-მინისტრი შესაბამისად დაკომპლექტეს მთავრობის შემადგენლობა ამის შემდეგ პრეზიდენტი დანიშნავს რიგარეშე არჩევნებს და მთავრობის მოვალეობას შეასრულებს პრეზიდენტის მიერ არჩეული მთავრობა ხოლო ცვლილებების მიხედვით კი პრეზიდენტი თუკი პარლამენტის სამჯერ არ დაუჭერს მხარს მთავრობის შემადგენლობას მაშინ პრეზიდენტი დანიშნავს რიგარეში არჩევნებს და რაც მთავარია ცვლილებების მიხედვით არჩევნების დროს მთავრობის მოვალეობას ძველი მთავრობის შემადგენლობა განახორციელებს დღეს იურიდიულ კომიტეტზე მოხდება ამ საკითხის განხილვა ასევე დღესვე იურიდიულ კომიტეტზე იქნება მსჯელობა დაზვერვის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე ასევე რეკლამის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე დღესვე გაიმართება სამი კომიტეტის ერთობლივის ხდომა, სადაც დეპუტატები ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების საკითხზე იმსჯელებენ და შესაბამისად ევროკავშირსა და საქართველოს შორის მიმდინარე მოლაპარაკებებში ჩართულ ხელისუფლების, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდებიან. დღეის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა არის ასევე ის, რომ საქართველოს პარლამენტს 3 საათისთვის ეწვევა შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი და ის საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებს შეხვდება. შეხვედრაზე სავარაუდოდ საუბარი იქნება 8 თებერვალს განვითარებულ მოვლენებზე, ზოგადად უცხებაში მიმდინარე პროცესებზე და ქვეყანაში არსებულ კრიმინოგენურ სიტუაციაზე. დღის ბოლოს კი, როგორც უკვე თქვენ ბრძანეთ, გაიმართება საქართველოს პარლამენტში ბიუროს ხდომა. ბიუროს ხდომა 5 საათისთვის არის დაგეგმილი და შესაბამისად ტრადიციულად მიმდინარე კვირაში გასამართი პლენარული სესიის დღის წესრიგს დაადგენენ დეპუტატები. პარლამენტში განსახილველი საკითხები მირიან გორგოძემ გაგვაცნო. მოქალაქე სოსო გელაშვილმა ევროკავშირის წარმომადგენლობასთან ევროპის სახალხო პარტიის დეკლარაცია გააპროტესტა. სოსო გელაშვილი ამბობს, რომ მისთვის მიუღებელია ახალი ხელისუფლების კრიტიკა და იმის მოსმენა, რომ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხი შემცირდა. გელაშვილი ევროპის სახალხო პარტიას მოუწოდებს საქართველოში შექმნილ ვითარებას გაეცნოს და არსებული ვითარება რეალურად შეაფასოს. დღეს ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისთან მე ვაპროტესტებ 2013 წლის 13 მარტს ევროპის სახალხო პარტიის თავმჯდომარეობის მიერ მიღებულ დეკლარაციას საქართველოს შესახებ. მე მინდა თქვენი საშუალებით შეკითხვით მიმართო ევროპის სახალხო პარტიის თავმჯდომარეობას. სად იყავით მაშინ, როდესაც ყოფილი ხელისუფლების დროს დაარბიეს ტელეკომპანია იმედი, როდესაც გაუგონარი სისასტიკით ირბეოდა მშვიდობიანი მასობრივი მანიფესტაციები, როდესაც აღარ ხდება საპატიმროებში პატიმართა წამება, თქვენ ეს შეაფასეთ როგორც უკან გადადგმული ნაბიჯი და დიქტატურა.